მოგესალმებით ძვირფასო სასწორებო, მოდით ვნახოთ თქვენი ნოემბრის პირველი ნახევრის გაშლა. 1 ნოემბრიდან 15 ნოემბრის ჩათვლით. როგორი ენერგიები გვექნება სასწორის ნიშნით დაბადებული ადამიანებისთვის? გაშლა არის ქალბატონებისთვის, ისე როგორც მამაკაცებისთვის. პირადი კონსულტაციისთვის კი გთხოვთ შემეხმიანოთ აღწერაში მითითებულ ნომერზე. ნახოთ. ზოგადი ენერგია, პირადი სასიყვარულო ურთიერთობები, სამსახურებრივი ურთიერთობები, ფული და მასთან დაკავშირებული საკითხები და ჯანმრთელობა, მენტალური ისევე როგორც ფიზიკური. ნახოთ, პირველი არკანი, ზოგადი ენერგია. ბავშვობაში ბრუნდებით. რაღაცა შინაგანი ბავშვის პოვნის თემამდეც მივედით. შესაძლოა დაბრუნდეთ ბავშვობის სახლში, იქ სადაც გაიზარდეთ, დაიბადეთ, ან გქონდეთ იმ ადამიანებთან კონტაქტი, ვინც თქვენი ბავშვობის ნაწილს შეადგენდა. ხო, რაღაც აღმოჩენებში ხართ რა, ნოემბრის პირველ ნახევარში ხართ აღმოჩენებში. აქ პატიება, მიტევება, მშობლების მიმართ რაღაც გეშტალტის დახურვა. გეშტალტის ანუ პროგრამის დახურვა, იმ კუთხით, რომ გადიხართ რაღაც თქვენს პირად დანიშნულებაზე. მე-9. რა გინდა სულოთა გულო? კი, ზუსტად გადიხართ. თქვენი პირადი მისია იქნება, მოკლედ ძირითადი თემა. ნოემბრის პირველ რიცხვებში. რაც შეეხება პირად და სასიყვარულო ურთიერთობებს, რომანტიკულ ურთიერთობებს, აქ ძალიან დიდი ცვლილებები, რაღაც ტურბულენტობას აქვს ადგილი. ნახოთ რა არის ეს გვეუბნება. კონფლიქტი. კონფლიქტი ძალიან კონფლიქტური ენერგია არის აქ და შესაძლოა ესეც იყო მიზეზი, რის გამოც თქვენ სურვილი გაგიჩნდათ, რომ ეს პირადი დანიშნულება თქო, რო თქვი. აი რაღაც შინაგანი ბავშვის პოვნა, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან დიდი კონფლიქტური სიტუაცია გაქვთ პირად ურთიერთობაში, აი აქ ხედავ. რაღაცას ვერთმობთ. ხო, ნუ აქ ან მეუღლესთან გაქვთ დაძაბული ურთიერთობა, ან გიჭირთ, ძალიან გიჭირთ. მენტალურად ძალიან გიჭირთ ამ ურთიერთობაში გაჩერება. ნახოთ აქ პირად კონსულტაციაში, უნდა ვნახოთ აქ რა ხდება. აუცილებლად მომწერეთ თუ გაინტერესებთ, რა თქმა უნდა რა. რაც შეეხება სამსახურებრივ ურთიერთობას. სამსახურებრივ ურთიერთობაში მინდა გითხრათ, რომ კონკურენცია. კონკურენტული ვითარება გაქვთ სამსახურში. Swords. Okay. რაღაც ჯიხში შედის თქვენი სიტუაცია სამსახურში რა. ვერ თანხდებით რაღაც პირობებზე. აქ სავარაუდოდ მე ესე ვფიქრობ, რომ აქ არის ოდნავ კაბალური პირობებით მუშაობა. კი, და ჯიხში შედის ურთიერთობა, ისეთი პირობებს გიყენებთ დამსაქმებელი,
ну კონკურენცია თქო, ხო. ну კონკურენციაც არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ისეთ პირობებით გამუშავებთ, რომ ძალიან ჩიხური სიტუაცია იქნება თქვენთვის. ძალიან დაბალია ხალხასი და მოვალეობები არის, ფუნქციები არის ძალიან ბევრი. და თან თვლით, აი კონკურენცია რო ახსენე, რას თვლით, იცით, რომ თქვენ უფრო მეტი იცით, ვიდრე თქვენმა დამსაქმებელმა. ანუ ძალიან მარტივად რო აგიხსნათ არაკომპეტენტური დამსაქმებლის ხელში ხართ. სასწორებო. რაც შეეხება ფულთან დაკავშირებით ბლოკი. ფულის თემებზე ბლოკი გაქვთ. ბლოკ. ან თქვენთვის ეს არის ტაბუდადებული თემა, ტაბუირებული თემაა. ფულის თემები. და აი ფულს როგორც ენერგიას საერთოდ ვერ ფლობთ რა. ტაბუირებული თემაა თქვენთვის ფული. არიღებთ თანხას რა. ანუ სამყარო გაძლევთ ხოლმე საშუალებას, რომ გამოიმუშაოთ დამატებითი თანხები, მაგრამ თქვენ არ იღებთ ამას. საოცარია რა. მინუს ენერგიაშია ცხრიანი. ცოდნა უნდა გასცეთ რა. აი ეს ცოდნა ელოდება გათავისუფლებას. ძალიან დაბალი თვითშეფასება არის, ფულ და შესაბამისად ბლოკი აქვს. ფულის ეგრეგორსაც აქვს ბლოკი. და ბოლოს ჯანმრთელობა. გასაღები. ну როგორც წესი ლენორმანის კარტები ტრიპლეტებში იკითხება ხოლმე, მაგრამ რატომღაც მომინდა რომ აი ესე წავიკითხო. და ну გასაღები ამ შემთხვევაში ნახოთ რა შეასკა თქვენი გასაღები. მოგზაურობა და თუ მოგზაურობა არა რაღაცა ახალი წრის წრე. ამოვიდა კიდეც მეორე არკანი. მოგზაურობა, ახალი გეგმები, ახალი ჩანაფიქრები, ახალი პროექტები. ინტუიციას უნდა ენდოთ, ძვირფასო სასწორებო. ინტუიციას. ინტუიცია და თქვენი შინაგანი აი რაღაცაირი ხმა, შინაგანი ხმა გეტყვით. რა თქვენთვის, თქვენი ჯანმრთელობისთვის ახლა მთავარი არის წრის შეცვლა. გასვლა რაღაცა სიტუაციიდან გასვლა, ზურგის შექცევა. რაც თქვენს ჯანმრთელობას ზიანს აყენებს. იმიტომ რომ ფსიქიკა ზიანდება და ფსიქიკა შემდეგ უკვე იწვევს. ფსიქიკა გადადის უკვე ფიზიკაში და იწვევს ჯანმრთელობის პრობლემებს. გადით აღარ გინდათ ის რაც გძაბავთ, ის რაც ტკივილს გაყენებთ, აღარ გინდათ და ინტუიციას მიყევით და ბოლოს ეს ჩვენი ძვირფასი ორაკული წავიკითხოთ. პირველი Magician. ვაუ, რა მაგარია. მაგის კარტი ამოვიდა პირდაპირ. მოახდინეთ იმ ცხოვრების მანიფესტაცია, რომელიც გსურთ. საოცარი არის, აი როგორ დაკავშირდა ახლა ერთმანეთთან ეს გაშლილები და ეს მესიჯი, რომელსაც ახლა ვკითხულობ. მოკლედ, მაღალი ძალები გეუბნებიან თქვენ ძვირფასო სასწორებო, რომ მანიფესტაციები გააკეთეთ. მანიფესტაცია მოახდინეთ იმისი, რაც გსურთ, როგორი ცხოვრებაც გსურთ.
რაც გსურთ, ის ახდება. აი ესე სასწაულებრივად ახდება. და ეს არის წარმატებული დასაწყისი. წარმატების დასაწყისი. ან ხო, წარმატებული დასაწყისი. გზის. რაღაც ახალი გზის. ეს იყო და ეს ძვირფასო სასწორება ჩვენ შევხვდებით ზუსტად 2 კვირაში.